ისეთ ნახატს დავხატავ გუაშის საღებავებით. ამას გავაფერდებ შავად. იმ დროს ლაივი რომ მქონდა TikTok-ზე ძალიან კარგი თემები ჩავიწერე და ჩავინიშნე და ყველას დავხატავ. ზელენსკს შეგფრიდით და დავიწყე ხატო გუშინმა რაღაც ფიზიკურად რაც დავხატე არ მომეწონა, შესაბამისად აღარ ავტორთა ის ნახატი და მე თავიდან კიდე დავხატავ. ესეც იქნება ესეთი მარტივი, რომ ახერხოთ, დავხატოთ. შეგიძლიათ იგივე დახატოთ აკრილის საღებავებითაც, ან ფლომასტერებით და ფანქრებით. Wow.